საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნებში ქართული ოცნების კანდიდატმა გიორგი მარგველაშვილმა გაიმარჯვა. კითხვაზე, როგორი უნდა იყოს საქართველოს პრეზიდენტი, ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა თელავში მცირე გამოკითხვა ჩაატარა. მოსახლეობის უმრავლესობა თვლის, რომ საქართველოს პრეზიდენტი სამართლიანი და კაცთმოყვარე უნდა იყოს. მათი განცხადებით, მოქალაქეებს პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ ნდობა აქვთ დაკარგული და ახალმა პრეზიდენტმა ანდობის მოპოვება მის მიერ გაკეთებული კეთილი საქმეებით უნდა შეძლოს. საქართველოს პრეზიდენტი პირველ რიგში უნდა ხალხზე ზრუნავდეს, რიგით ადამიანებზე. ხალხს უკვე ნდობა აქვს დაკარგული, იცით, ძალიან ბევრი ფენაა ისეთი საერთოდ პრეზიდენტის მიმართ. ნორმალური ანაზღაურება არ არის ხალხნო, ის შრომის კოდექსი რა გახდა? აი, შრომის კოდექსი აუცილებლად უნდა შეიმუშაონ. Პირველ რიგში განათლებას მიაქციოს ყურადღება, კულტურას მიაქციოს ყურადღება, ახალგაზრდობის დასაქმებას მიაქციოს ყურადღება. Ai am გაჭირვებულ ხალხს და პენსიების მომატებას მიაქციოს ყურადღება. Ხალხის სიყვარულს მიაქციოს, რომ ხალხს ერთმანეთი უყვარდეს და აი ეს სიბოროტე რაც აქვთ ერთმანეთის მიმართ საერთოდ აღარ არსებობდეს. Პრეზიდენტი საქართველოს პირველ რიგში უნდა იყოს თავის სამშობლოს პატრიოტი. Უნდა იყოს ჰუმანური, ობიექტური, ნუ ყველა დადებითი თვისების მატარებელი. Მაგალითი დანარჩენი მოსახლეობისთვის. Ხალხისთვის უნდა იყოს კეთილი, უნდა იყოს რასაც ხალხი მოითხოვს და რაც გაჭირვება, ყველანაირად უნდა დააკმაყოფილოს მის იმათი სურვილები. ძალიან გაჭირვებულია ხალხი და უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ რამენაირად გაჭირვებიდან ამოვიდნენ.